თავი მეცამეტე. Თუ გამოჩნდა შენ შორის წინასწარმეტყველი ან სიზმარცხილველი და მოქცა რამე ნიშანი ან სასწაული. Დაახტა ეს ნიშანი და სასწაული, რაც გამოგიცხადათ და გეტყვით. მიუმართოთ სხვა ღმერთებს, რომელთაც შენ არ იცნობ და ვემსახუროთო. Ყურს ნუ დაუგდებამ წინასწარმეტყველის ან სიზმარცხილველის ნათქვამს, რადგან გცდით უფალი თქვენი ღმერთი. Იმის გასაგებად გიყვართ თუ არა უფალი თქვენი ღმერთი, მთელი თქვენი გულითა და სულით. Უფალს თქვენს ღმერთს მიჰყევით და მისი გეშინოდეთ. მისი მცნებები შეასრულეთ, მისი სიტყვა გაიგონეთ, მას ემსახურეთ და მას მიეწებეთ. ის წინასწარმეტყველი ან სიზმარცხილველი კი უნდა მოკვდეს. Რადგან უფალი თქვენი ღმერთი, რომელმაც ეგვიპტის ქვეყნიდან გამოგიყვანათ და მონობის სახლიდან დაგიხსნათ, დაყმო მან, რათა იმ გზიდან აეცდინე, რასაც სიარული გიბრძანა უფალმა, შენმა ღმერთმა. ასე აღმო ხვრი ბოროტება შენი წიაღიდან. Თუ იდუმალ წაგაქეზებ შენი ძმა, დედა შენი შვილი, ან შენი ვაჟი, ან ასული, ან შენს გვერდით მწოლი ცოლი ან მეგობარი, რომელიც საკუთარი სულივით აკავს და გეტყვის. Წამოვ ემსახუროთ სხვა ღმერთებს, რომლებსაც არ იცნობთ არ ჩენ და არ ჩენი მამა ბაბა. იმ ხალხთა ღმერთებს თქვენს გარშემო რომ არიან, შენთან ახლოს მყოფთა თუ შენგან შორს მყოფთა ქვეყნის კიდიდან კიდემდეო. Ნუ დახვევი მას და ნუ გაუგონებ, ნუ დაგენანება იგი, ნუ შეიბრალებ, ხელს ნუ დააფარებ, არამედ მოკალი იგი. პირველად შენი ხელი უნდა აღიმართოს მის მოსაკლავად, მერე კი მთელი ერისა. ჩაქოლ ეგი რომ მოკვდეს, რადგან ცდილობდა მოეწყვიტე უფალ შენს ღმერთს, რომელმაც გამოგიყვანა ეგვიპტიდან მონობის სახლიდან. მთელი ისრაელი გაიგებს და შეშინდება და ბოროტ საქმეს აღარ ჩაიდენენ შენს წიაღში. თუ გაიგებ, რომ ერთ-ერთ ქალაქში, რომელსაც უფალი შენი ღმერთი გაძლევს საცხოვრებლად, გამოჩნდა უგვანი ხალხი შენი წრიდან და აცდუნებს თავისი ქალაქის მკვიდრთ, ეუბნება წამოვ ემსახუროთ სხვა ღმერთებს, რომლებსაც არ იცნობდითო. ხოლო შენ გამოიძიე, გაარკვიე, კარგად გამოიკითხე და აჰა ყველაფერი სრული სიმართლე გამოდგა, ჩადენილი ასეთი საძაგლობა შენს წიაღში. მახვილით დახოცე იმ ქალაქის მცხოვრებნი და არისხე ქალაქი და ყველაფერი, რაც მასშია. მისი საქონელიც მახვილით დახოცე. მთელი ნადავლი შუა გულმოედანზე დაახვავე და მთლიანად დაუწვი უფალ შენს ღმერთს, ქალაქი და მთელი ნადავლი. სამარადისო ნანგრევება დარჩეს და აღარ აშენდეს არასოდეს. დარისხებულს არაფერს მიეწებო შენი ხელი, რომ დაცხრეს უფლის რისხვა. წყალობა მოქცეს, შეგინდოს და გაგამრავლოს. გუთ შეფიცა შენს მამა პაპას, თუ გაიგონებ უფლის შენი ღმერთის სიტყვას და შეასრულებ ყველა მცნებას, რომელსაც დღეს გიცხადებ. Да წესიერად მოიქცევი უფლის შენი ღვთის თვალში.